თქვენ უსმენთ სათემო რადიოს. ეს არის სივრცე, სადაც ვსაუბრობთ კულტურაზე, ხელოვნებაზე, სოციალურ და ჯანდაცვის გამოწვევებზე, ქალთა საკითხებზე, ეკონომიკასა და პოლიტიკაზე, ახალგაზრდულ ინიციატივებსა და სპორტზე. აქ ისმის დევნილთა ხმა და მათი ისტორიები. ჩვენ ვსჯელობთ თქვენს ყოველდღიურობაზე, გიზიარებთ სიახლეებსა და პრობლემებს, ვეძებთ გზებს უკეთესი მომავლისთვის. სათემო რადიო, ხმა, რომელიც თქვენ გეკუთვნით. მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო და მსმენელებო, ეს არის ჩვენი სათემო რადიო, რომელიც ხონის დასვლა და განათლების ცენტრში, DV International-ის მიერ არის მხარდაჭერილი. მე მინდა მადლობა გადავუხადო ამ ორგანიზაციასაც და ზოგადად გერმანიის მთავრობას და გერმანელ ხალხს, რომელიც ძალიან ბევრ კარგ საქმეს აკეთებენ საქართველოში, მათ შორის ხონში და მათ შორის ჩვენ სასწავლებელი, რომლის ბაზაზეც გვაქვს ეს რადიო ჩამოყალიბებული და რომელიც რამდენიმე თვეა უკვე მაუწყებლობს როგორც ადგილობრივ დონეზე, ისე მთელი ქვეყნის მასშტაბით სოციალური ქსელის სხვადასხვა პლატფორმის საშუალებით. დღეს ძალიან ბევრი ვართ, ძალიან კარგი და ბევრი სტუმარი მყავს, რაც მთავარია მყავს ახალგაზრდობა, მოსწავლეები. ძალიან მიხარია, ან აქამდე რატო არ მოვიწვია ასეთი კარგი ახალგაზრდები, მიკვირს, მაგრამ უბრალოდ ყოველთვის კარგი რესპონდენტები მყავს. მერე აღარ ვიცით უკვე სად წავიყვანოთ ამდენი ხალხი და უკვე დავიწყეთ, რომ უკვე მოვიწვიოთ ახალგაზრდებიც აუცილებლად ჩვენ გადაცემებში, მათი ხმა უნდა ისმოდეს, მათი ხმა ძალიან მნიშვნელოვანია და მით უმეტეს ისეთი ახალგაზრდები, რომლებიც აქტიური ცხოვრებით ცხოვრობენ ხონში, არიან კარგი, არა მარტო კარგი მოსწავლეები, არიან სხვადასხვა სამოქალაქო კლუბებში გაწევრიანებული, მათ შორის ჩვენთან ხონის დასვლა განათლების სათემო ცენტრში. აქვთ ასევე ინტელექტუალური თამაშის რასადროდის კლუბი ჩამოყალიბებული, სადაც ყოველთვის იმარჯვებენ და ეს ბუ გამარჯვების სიმბოლო მოგვიტანეს და ექვსჯერ გავიმარჯვეთო და სად წაიღეთ ერთი ბუ ისე. ხო, მაგრამ ექვსჯერ გამარჯვებული და ასევე იმერეთის ჩემპიონატზე ვიცე-ჩემპიონები არიან, როგორც ვიცი, მეორე ადგილი აიღეს და რატომ არა პირველი, მაგას ახლა გავარკვევ. ხო? და მე მინდა გაგაცნოთ ეს ახალგაზრდები, წავიკითხავ თუ შეიძლება, იოანე მსხილაძე, ელენე სულაბერიძე, ბესო ვაშაკიძე, ნინი ბენდელიანი, ბარბარე ბენდელიანი და ლიზი შვანგირაძე. მე მგონი სწორად გადავანაწილე სახელი და გვარები, ისე სწორად კი არა. მოგანიჭეთ ზუსტად ის სახელი და გვარები, რომელიც გაქვს. ჩემი პირველი შეკითხვა ესეთი იქნება, მოგვიყევით თქვენი კლუბის შესახებ, თქვენი ჯგუფის შესახებ, ამ ექვსეულის შესახებ, რას აკეთებთ, ვინა ხართ, რას მოითხოვთ. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს და მადლობას ვუხდი პირველ რიგში ხონის სათემო ცენტრს ჩვენი მოწვევისთვის. ჩვენ და ეს ყველაფერი დავიწყეთ 2023 წლის ნოემბერში, როდესაც ასეთი შეჯიბრი იყო, კინგსი ატარებდა სასკოლო რასადროდის. და ჩვენ დავინტერესდით, გამოცდილება არ გვქონდა ამაში, მაგრამ დაგვაინტერესა თუ როგორ იქნებოდა ეს ყველაფერი და მე და ელენე სულაბერიძემ მოვიძიეთ გუნდი და გადავწყვიტეთ შეგვეკრა ეს გუნდი. მოვიწვიეთ ლიზი, ნინი და კიდე ორი ბავშვი, რომლებიც დღეს არ იმყოფებიან ჩვენთან, მათ დატოვეს ჩვენი გუნდი. ვიყავით ეს ბავშვები და წავედით ქუთაისში. აი ესე ექვსი უნდა იყოთ, ხო? ექვსი არის ხო, გუნდში ექვსი. სათად არის მაინც რვა ხართ, ხო? კი, რვა ვართ. და იმ ორმა ბავშვმა დაგვტოვა სამწუხაროდ, მაგრამ ყავს ბესო და ბარბარე, რომელმაც აანაზღაურეს მათი წასვლა ძალიან კარგად. ჩვენ ეს ნოემბერში გავედით პირველად ქუთაისში ვიყავით, პირველ ტური ტარდებოდა იმერეთის მასშტაბით და გამოცდილება არ გვქონდა, მაგრამ ავიღეთ ქულა, რითიც გადავლახეთ ეტაპი და გადავედით ფინალში თბილისში. ეს იყო სასწაული მიღწევა ჩვენთვის. შემდეგ უკვე ხონში ვემზადებოდით, რომ ფინალისთვის უფრო კარგი შედეგი დაგვედვა და ფინალში ბავშვების ასაკში გავედით მეორე ადგილზე. და ისე 75 გუნდში ოცეულში მოვხვდით და ეს დიდი გამარჯვება იყო ჩვენთვის იმ დროინდში. მერე უკვე იყო ინტელექტიადა შეჯიბრი, რომელიც იმერეთის მასშტაბით ტარდებოდა. ზაალ ხონელიძეა და ბექა ზივზივაძე ამის ორგანიზატორები. ბატონო, ზალიკოს ვიცნობ, ძველი ეს არის რასადროდისელი. კი, კი. და გადავწყვიტეთ, რომ აქაც მიგვეღო მონაწილეობა. გავედით ჩვენ ბავშვები და მაშინ პირველად გავედით ამ შეჯიბრზე და პენალტების მეშვეობით, ანუ პენალტები წყვიტავს უკვე თანაბარი ქულები ქონდა მესამე ადგილოსნებს და პენალტების მიხედვით ჩვენ გავხდით გამარჯვებულები და მესამე ადგილი დავიკავეთ. შემდეგ უკვე მოვიდა შემოდგომის სეზონი, იქაც მესამე ადგილი დავიკავეთ და იმის შემდეგ უკვე მეხუთე ჯერ გავედით აქ და სამი მეორე ადგილის მფლობელები ვართ და ორჯერ მესამე ადგილის, ანუ ვიცე-ჩემპიონები ვართ ახლა. ბოლო შეჯიბრზე ერთი ქულით დავმარცხდით სამწუხაროდ.. მაგრამ ღირსეული მოწინააღმდეგეები გვყავდა, 16 ქულა ავიღეთ ჩვენ და 17 იმათმა და ცოტა ვინ იყვნენ ისინი? ქუთაისის პროგრესის სკოლიდან იყვნენ ის ბავშვები. სამწუხაროა რომ დავმარცხით, მაგრამ ახლა ვეცდებით რომ უფრო უკეთესად მოვემზადოთ და თებერვალში რო იქნება ზამთრის სეზონი, იქ პირველი ადგილი დავიკავოთ და ჩვენი ეს მიზანია ერთ-ერთი. ასევე ჩვენ ვართ ნამყოფები საქართველოს რესპუბლიკაზე იყო, პირველ დამოუკიდებელ რესპუბლიკაზე იყო ასეთი შეჯიბრი, რასადროდის სტილში იყო გაკეთებული, ეროვნული არქივი, განათლების სამინისტრო და იუსტიციის სამინისტრო იყო ამაში ჩართული და ძალიან ორგანიზებული იყო ეს ყველაფერი. იმერეთის მასშტაბით პირველზე გავედით ნახევარფინალშიც და ფინალშიც და ფინალში ათეულში მოვხვდით, ეს 55 გუნდში უკვე. მეცხრე ადგილი დავიკავეთ და დიდი წარმატება იყო, რადგან იქ ისეთი გუნდები იყვნენ, რომელიც 9 წელია უკვე დადიან ასეთ შეჯიბრებზე და ჩვენ პირველად გავედით მაშინ და ისტორიაზე მით უმეტეს საქართველოს ისტორია ყველა ჩვენგანმა უნდა იცოდეს და ამიტომ უფრო საინტერესო იყო ჩვენთვის ამ შეჯიბრზე გასვლა. და ასევე კიდე მრავალ შეჯიბრებზე ვართ ჩვენ დასწრებული, გასულები, ტვინების ბრძოლა, სადაც აგვიღია საქართველოს მასშტაბით მეოთხე, მესამე, მეხუთე ადგილები, იმერეთის მასშტაბით სულ პირველ ადგილებს ვიღებთ და კიდევ ყოფილვართ ბევრ შეჯიბრებზე რა, რასაც ახლა არ მახსენდება კიდევაც, ზოგადად იმდენია და სახლში დედაჩემის თქმით არ იყოთ, ბუები უკვე იმდენი ყავს, ჩვენი ადგილი აღარ იქნება სახლში და გაფრინდებიან მალე ეს ბუები. მაგრამ ყველა თვალდახუჭული ბუა, იმიტომ რომ პირველ ადგილოსნის გარდა ან თვალდახუჭულია ბუ, ან ყურებზე აქვს დაფარებული ხელი, ან პირზე, რაც ნიშნავს, რომ ანუ ცუდად ისე კარგად ვერ გააკეთეთ ჩვენი საქმეო რა, მაგას მიგვანიშნებენ ამ ყველაფრით. მაგრამ ვცდილობთ, რომ თებერვალში ბოლოს გაბრწყინებული და ფრთებგაშლილი ბუ მივიღოთ. აჰა, ყოჩაღ თქვენ. ყოჩაღ. ელენესაც ვკითხოთ, მივაწოდოთ მიკროფონი ელენეს. აბა ელენე, თქვენ რა შეგიძლიათ რო გვითხრათ? მე შემიძლია ის მგითხრათ, რომ ძალიან კარგი გამოცდილებაა ზოგადად და აი ძალიან სასიამოვნოა, როცა კარგ გუნდთან ერთად ხარ ეხა ამ ბავშვებთან ერთად, ძალიან კარგია, რომ აი ესეთ რაღაცეებში ვიღებთ მონაწილეობას. დამეგობრდით თან, ხო ალბათ? დამეგობრდით, ანუ ზოგს ვიცნობდი, ეხა მაგალითად ლიზას არ ვიცნობდი, დავმეგობრდით. ძალიან კარგი ადამიანები ერთი სკოლელები არა ხარ? ერთი სკოლელები ვართ. ხო, სულ ყველა ერთი სკოლელები ხართ, ხო? მაგრამ მაინც ურთიერთობა არ გვქონდა ამდენი ხანი. რომელი სკოლაა ვთქვათ? პირველი საჯარო სკოლა. პირველი საჯარო სკოლა ხონის. და აი ძალიან კარგი გამოცდილება არის და ასევე აი ჩვენ რო გავდიოდით და ამდენი გამარჯვება რომ მოვუტანეთ, ჩვენს სკოლაში მაგალითად ძალიან ბევრი გუნდი გამოვიდა და ძალიან ბევრ გუნდს აქვს ამბიცია, რომ ჩვენნაირად გავიდნენ და იასპარეზონ და ანუ სხვებიც არიან სკოლაში გუნდები, ხო? კი, როგორ არა, არიან და ისინი სხვათა შორის ძალიან წარმატებულად გამოდიან ჩვენზე პატარებიც და ჩვენხელებიც და ძალიან კარგია ჩემი აზრით, რომ ვიღაცისთვის გახდით სტიმული და იმედია კიდევ კი ბატონო, და ერთმანეთს არ ეთამაშებით? ერთმანეთს ვეთამაშებოდით ტვინების ბრძოლაზე, იმიტომ რომ განაყოფები რადგანაცა ვართ, ერთად ვერ მოხვდით და ჩვენ ორი და კიდე ჩვენი კლასიდან რამოდენიმე და თქვენ ერთი არის ეხა ამ მეორე გუნდიდან გავდიოდით და ერთმანეთსაც ვეჯიბრებოდით, მაგრამ ძირითად შემთხვევაში და ძირითად თამაშებზე მაინც ერთი გუნდის სახით გავდივართ და მაინც ერთად ვბრძოლობთ წაგებაზე და ის ხონში სხვა გუნდებიც გადიან ქუთაისში თამაშ თამაშებზე? კი, გადიან. შეიძლება მოხდეს ასე, რომ რაღაცა როგორ ქვია ფეხბურთში დერბი ქვია, ხო? შეიძლება მოხდეს ხონური დერბი? კი, არის შემთხვევა, როცა ესე გუნდები ხვდებით ერთმანეთს, ხო, რა მაგარია. შემთხვევაში მაინც ჩვენ ვართ გამარჯვებულები. ძალიან კარგი. კი ბატონო. ზოგადად გამოცდილებას და ადამიანების გაცნობას თავი რო დავანებოთ, არ ვიცოდი მანამდე სანამ ამ თამაშში მივიღებდი მონაწილეობას, როგორი კარგი შეგრძნებაა, როცა დაჯდები, ჯერ ყველა ხმაურობს, ზახმაურია არეულობა, მაგრამ როგორც კი პირველი კითხვა დაისმება ხოლმე, ყველა რო გაჩერდება და უკვე ფიქრს ვიწყებთ, აი ეს შეგრძნება ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან მიყვარს ზოგადად. და თვითონ ადრენალინის საქმეც არის ეს ყველაფერი. და თვითონ თამაშის პროცესი მიყვარს და თამაშის პროცესი არ მეყვარებოდა, რა თქმა უნდა, ჩემს გუნდელებს რო არ ვენდებოდე და მათ აზრს რო არ ვითვალისწინებდე და ასე ვთქვათ, კითხვას კარგად რომ არ ვატრიალებდეთ და ერთმანეთში არ ვიყოთ შეთამაშებულები და ეს უმნიშვნელოვანესია ზოგადად გუნდისთვის თუ გუნდი არ არის გუნდური, რა თქმა უნდა, შეიძლება მაგალითად კაპიტანმა ჩემზე გაბრაზებული იყოს და მაგიტო ჩემი კითხვა არ მიიღოს, მაგრამ ესეთ ჩვენს პრაქტიკაში არ უარსავს. და ძალიან მადლობელი ვარ ამით ჩემი გუნდის. ბესო, გითხარით თქვენც. გამარჯობა, მოგესალმები მსმენელს, მაყურებელს. პირველ რიგში მინდა იმის თქმა, რომ მე ჯერ აქამდე ასეთი გამოცდილება არ მიმიღია, პირველად დამპატიჟეს აი ახლა ამ შეჯიბრზე. რა თქმა უნდა, თავიდან ვნერვიულობდი. ეს ერთი შეჯიბრი გაქვს მარტო ამათთან? ხო, ამათთან ერთად მარტო პირველი. მანამდე გავდიოდი ტვინების ბრძოლაზე ჩემ კლასთან ერთად, კაპიტანად. კარგად ვასპარეზობდით, მაგრამ სულ ერთი ნაბიჯი გვაკლდებოდა შემდეგ ეტაპზე გადასასვლელად და აქაც ერთი ნაბიჯი დაგვაკლდა პირველი ადგილის სასაღებად და გულდაწყეტილი დავრჩი. ხო, მაგრამ მე მგონი ძალიან კაი მოტივაციაა იმისთვის, რომ უფრო მოემზადოთ და აუცილებლად აიღებთ. შემდეგ ჯერზე აუცილებლად. და ბესო, რა მაინტერესებს, იცი, ისა რა ქვია,. ეს თამაში აზარტიცაა და კაიცაა და ისიცაა, მაგრამ ახლა მარტო ის ხო არ არის, ამას ცოტა ის გჭირდება დიდი განათლება და უნდა გიმაგრებდეს ზურგს უკან რამდენიმე წიგნი ყოველ შემთხვევისთვის და აი თქვენ შემთხვევაში ეს სასკოლო განათლებაა მხოლოდ თუ რაღაცას კიდე მუშაობთ და არა, მუშაობთ, ვარჯიშები ქონდა ზალთან ხო, ხონელიძესთან და მეტი რა. მეტი მე არ შევსწრები ვარ. და ამატებთ რაიმეს? ნუ მომზადებაზე თუ გინდათ. კი ბატონო. ნუ მომზადებაზეც არის ზოგადად საჭირო აი ზოგადი განათლება, აი კონკრეტული რაღაცის მიმართ რომ მიიღო განათლება ან ერთი საგნის ან რაღაცა არ არის, უნდა გქონდეს ყველაფერზე რაღაცა განაგონება. არ იცი რაზე იქნება, გეოგრაფიაზე იქნება, თეატრზე იქნება. ზოგადად აი შეიძლება რაღაცა ისეთ ფაქტზე იყოს, მაგალითად აი რაღაცა ისეთი მოვლენაზე იყოს, არ არის კონკრეტული საგნიდან რომ მოვიდეს კითხვა, უნდა გქონდეს ყველაფრის ინფორმაცია. ხო, ანუ სასკოლო განათლება არ ყოფნის ამ ამბავს. არა, არ ყოფნის, უნდა გაინტერესებდეს რაღაცეები ამ სკოლის გარეთ, რომ ამაში მიიღო მონაწილეობა და ნუ შედეგიც დადო და ჩვენ ჯგუფში სხვათა შორის აი ყველამ მე ასე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში, რომ აქვს ესეთი რაღაც განათლება მიღებული სკოლის გარეთ და ძალიან ბევრი რამე იციან, რასაც დავაკვირდით ამათთან ერთად თამაში, იმიტომ რომ აი ისეთ კითხვებზე გაუციათ პასუხი, ახლა შეიძლება მე არ გამიციან, მაგრამ ისეთ კითხვებზე გაუციათ პასუხი და ისე რთულ აზრამდე მისულან, რომ აი ძალიან აი მეც დავფიქრებულვარ ამათთან ერთად. კი ბატონო. ნინის მოусმინოთ. ერთი რაღაცის დამატება მინდა, აი სკოლაში ხშირად ქონია შემთხვევა და ალბათ თქვენც ექნებოდათ, რომ მასწავლებლები გვეკითხებიან, რომ ანუ საიდან გებულობთო ამდენ ინფორმაციასო, დაუშვათო შენო იმას დააბარებო, მარტო დაუშვათ გეოგრაფია ისწავლეო, შენო ისტორიაო და თუ ლოგიკით ხვდებითო და რაღაცა და სიმართლე რო თქვა, ასეთ შეკითხვებზე ცოტა იყოს ნერვები მეშლება, იმიტომ რომ თუ დაუშვათ ცოდნა არა გაქვს ანუ ლოგიკით ისე ვერანაირად ვერ ჩაწვდები. ახლა დაუშვათ ის ლოგიკაც ცოდნაა. ლოგიკაც უნდა გქონდეს, მაგრამ ცოდნა თუ არა გაქვს ვერაფერს ვერ ზამ. აი დაუშვათ ჩვენ ბოლო შეჯიბრზე როგორც გითხრეს ბავშვებმა ავიღეთ 16 ქულა და ერთი ქულით გადაგვისწრეს და იმ ერთ ქულაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. აი ჩვენ ერთ-ერთ შეკითხვაზე გვქონდა ბიბლიური იმიდან პასუხი გვქონდა და პასუხი იყო იონა. და ჩვენ დავწერეთ იოანე და იმის გამო რომ რამოდენიმე ასო შეგვეშალა, აი ფაქტობრივად და არ ჩათვალეს? არა, არც იყო ჩასაცლელი, მაგრამ ანუ იმის გამო რატო არ იყო? პრაქტიკულად იმას ხო გულისხმობდით, რაც არა, უბრალოდ ჩვენ სახელი არ გვახსოვდა თავიდან ლიზიმ თქვა რომ ამაზე იქნებაო და მერე მეც გადავაგრძელე, მაგრამ ანუ საერთო ჯამში იმის თქმა მინდა, რომ რასაძებდი ეს არის ისეთი თამაში, რომ ეს მოითხოვს ცოდნას და სიზუსტესაც, იმიტომ რომ იქ თუნდაც დავუშვათ შეკითხვაში ეწეროს, რომ მხოლობითში დაწერე პასუხიო და მრავლობითში ჩაწერო, შეიძლება ისიც არ ჩაგითვალონ. და ეს არის აი მართლა ინტელექტუალური. ხო, მაგრამ ის პრაქტიკულად გამოგიცვნიათ, ხო, რა ვიცი. და ფაქტობრივად ამის გამო ვერ გავედით პირველზე, იმიტომ რომ ჩემი აზრით პენალტებში უეჭველი გავიმარჯვებდით. ვა. განათლების ახლა სკოლაზე განათლების მიღებასთან დაკავშირებით ისაუბრეს და აი ეგეთი რაღაცა იყო. ნინიმ როგორ თქვა, რომ მასწავლებლები გველოდებოდნენ, რომ აი აბა ეს დაიმახსოვრეთ, ეს დაიმახსოვრეთ, იქნება აქედან მოვიდეს, ხო ერთხელ ბიოლოგიის მასწავლებელმა თქვა, იქნება უჯრედებზე რამე კითხვაც მოგივიდესო და დაიმახსოვრე, რეალურად ესე არ არის. შეიძლება იქ რასადროდის კითხვაში ისეთი რაღაც მოგივიდეს, რაც შეიძლება ტელეფონში ქონდეს ნანახი, ან სადღაც წიგნში ქონდეს, ან განაგონი ქონდეს. ნებისმიერი რამე არის დამოკიდებული მეხსიერებაზე, დაკვირვებაზე, ინტერესზე და ლოგიკაც, რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესია. ყოფილა გუნდები და ყოფილა კითხვები, როდესაც მთელი ისტორია დაუშვათ ცოდნიათ და ძალიან განათლებული ხალხი ყოფილა, მაგრამ ლოგიკა რადგანაც არ ქონდათ, კი მართალია შეიძლება მათ ჩვენზე მეტი იცოდნენ, მაგრამ ჩვენ უპირატესობა გვქონდა, რომ ლოგიკით შეგვეძლო მიხვედრა. კი ბატონო. ბარბარესაც მოусმინოთ. მოგესალმებით, მე ამ გუნდის ასე ვთქვათ, ახალი წევრი ვარ. როცა ჩემმა დამ მითხრა, რომ ანუ შენ დაგამატეთ ამ გუნდშიო, გამიხარდა და თქვენ დები ხართ? კი. ხო, გვარებით? და გამიხარდა ძალიან, რომ მეც ლოგიკურად მივედი ამ გადაწყვეტილებამდე. რომ ამ ბავშვებთან მომიწევდა ერთად ასპარეზობა ამ თამაშში და ძალიან ბედნიერი ვიყავი და თან კი ვიცნობდი ახლა ამ ბავშვებს, მაგრამ ამ ყველაფრის შემდეგ უფრო მეტად გავიცანი და უფრო მეტად დავახლოვდით, ასე ვთქვათ. ძალიან მაგარია. რა მაინტერესებს, იცი, ბარბარე და რა ვიცი, მე თქვენც გეკითხებით ყველას ამ კითხვას. ეს კითხვები საერთოდ რასად როდის სულ მუნივად იქნება ახალი თუ არის რაღაცა ტრადიციული კითხვები, რომელიც შეიძლება რაღაცა გქონია, აი ეს იქ მოვიდა და მეხსიერება ახლა ახსენა აგერ ლიზიმ, ხო, რომ შეიძლება გქონდეს იმის ხარჯე, რომ ჩვენც გვქონდა ეგ კითხვა და მახსოვს ასე იყო პასუხი. ძირითადად მე მგონი უფრო მეტად ახალ-ახალს ქმნიან, თუმცა შეიძლება რაღაცეები მაგალითად ანუ ახალია რა ძირითადად და ძველი არ არის. ხო და ისეთი რომ არ დასმულა სხვა დროს? მე ახლა პირველი შემთხვევა იყო აქ რო ვიყავი და ანუ ტვინების ბრძოლაშიც გავდიოდი რა ტვინების ბრძოლის შეჯიბრებს მე და ჩემი კლასი და იქ ძირითადად ახალი კითხვები იყო და არ იყო ძველი კითხვები. მე დავამატებ. არის ხომ ესეთ შემთხვევები, რომ ჩვენ რადგან უკვე 3 წელია აქ ჩართული ვართ, ხო, შეიძლება რაღაცა იცოდე უკვე ის კითხვა დასმული კი, ანუ არსებობს ესეთი ფაქტები, რომელიც ზუსტად იცი, რომ კითხვას როცა მიხვდები, რომ ეს ზუსტად იმ ფაქტთანაა დაკავშირებული, იმიტომ რომ არის მაგალითად არის 9/11, რომელსაც უწოდებენ ამერიკაში ტყუპი კოშკების ჩამონგრევას, არის კიდე კენედის მკვლელობა, ან რაღაცა ზუსტად ისეთი ხალხზე, ან ფაქტებზე, ან ზოგადად ადამიანებზე, რომლებიც იცი, რომ კითხვა შეიძლება ზუსტად იგივე კითხვა არ მოვიდეს, მაგრამ ჩაწვდები რა, რომ რას გეკითხება და ფაქტი უნდა იცოდე კონკრეტულად და ეგ არის ამაში მთავარი, რომ არის ზოგადად ის რაღაც ფაქტები, რომელიც უნდა იცოდე, თუ არ იცი, ამ საქმეში ვერ იქნები წარმატებული, მაგრამ მას ზოგადი ცოდნაც ჭირდება. ჩვენთან ყოფილა რამდენიმეჯერ შემთხვევა, რომ განმეორებულა კითხვა და კი გვიხარია ჩვენ ძალიან რომ ვიცით და ბედნიერები ვართ ამით, მაგრამ ზოგჯერ არის, რომ სხვა გუნდებს ცოდნიათ და მივხვდით, რომ იმათმა იცოდნენ და მერე უთქვიათ, რომ ჩვენ ეს გაგონილი გვქონდა ეს კითხვა მანამდე. მაგრამ არის დიდი ბაზა, რომელსაც მილიონამზე მეტი კითხვაა, მილიონზე მეტი და ეს საკმაოდ ბევრი კითხვაა და ეს უცხოელი ავტორების მიერ შექმნილია ქართველი ავტორების მიერ, მაგრამ უმეტესად ასეთ შეჯიბრებში, სადაც ჩვენ დავდივართ, მოაქვთ ხოლმე თვითონ როცა ქმნიან ამ კითხვებს. ან იშვიათი შემთხვევაა, რომ 5-6 კითხვა მაინც გადმოიტანონ იმ კითხვებიდან, იმ მილიონი კითხვიდან, მაგრამ ეს ფაქტიურად თითქმის შეუძლებელია, რომ ჩვენ ყველა ვიცოდეთ აქედან და დაგვამახსოვრდეს. დიახ, ბრძანეთ. ხო, აი იოანეს იმას გავაგრძელებ, რომ არის შემთხვევა, როცა აი ერთი საკითხი ბრუნავს და არ არსებობს, რომ აი გადავიდეთ რაღაცაზე, მაინც ყოველ შეჯიბრზე გვხდება და ეს ერთ-ერთი დადებითი მხარე აქვს, რომ ხშირად როცა გადიხარ, აი ის კითხვა არ დაგავიწყდება და სულ ის ერთი ქულა შეიძლება აი გადამწყვეტი გამხდარიყო, რო გვცოდნოდა. აი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი გამოცდილებასაც ასეთ საკითხში, იმიტომ რომ ამ გამოცდილებასთან ერთად მოდის ძალიან დიდი ცოდნა, იმიტომ რომ იმ კითხვებსაც რო გამოვიცნობთ ან ვერ გამოვიცნობთ, ისიც გვამახსოვრდება და აი შემდეგ ტურში რო გადავცვალთ, ყოფილა ისეთი შემთხვევა, რომ წინა ტურში რაც ვერ გამოვიცადეთ, ის მეორე ტურში გამოვიცადეთ. ცოტას დავამატებ, აი ჩვენ შეჯიბრებებზე, რომლებზეც გავდივართ, ეს შეჯიბრებები გამოირჩევა იმით, რომ ანუ არის ასე ვთქვათ, მაღალი ხარისხის შეკითხვები არის და ისეთი შეჯიბრებები არ არის, რომლებიც არიან, ანუ რომლებზეც არიან ორიენტირებული, რომ რაც შეიძლება მეტი ჯგუფი გავიდეს და მეტი თანხა მიიღონ. ანუ ჩვენ გავდივართ დავუშვათ ინტელექტიადაზე რომ გავდიოდით და კინგზეც რომ გავდივართ, ეს შეჯიბრებები არის მაღალი ხარისხის, იქ არის ყოველთვის ახალ-ახალი კითხვები და აი ისეთი დაბალი ხარისხის შეჯიბრებები, როგორიცაა დავუშვათ ტვინების ბრძოლა და რაღაც, ახლა მე ამით ცუდ რეკლამას არ ვეწემათ, უბრალოდ აქ არის ძალიან ხშირი შემთხვევა, რომ უბრალოდ ამოიღონ შეკითხვები, აი ჩვენ მაგალითად მაგას ხშირად შევსწრები ვართ. და კიდე დავამატებ იმას, რომ აი რაც დავაკვირდით ჩვენ, არ არსებობს აი ინტელექტიადაზე დავუშვათ ისეთი შეჯიბრება ჩატარდეს, სადაც ორი შეკითხვა მაინც არ იყოს ბიბლიიდან და ასე ახალი აღთქმიდან და რაღაც ასე და დავუშვათ ჩვენ ახლა იმ ერთი ქული და გამომდინარე მარცხის შემდეგ იმაზეც ვართ ორიენტირებულები, რომ გადავხედოთ ამ თუნდაც საბავშვო ბიბლიას ან ნებისმიერ რამეს, იმიტომ რომ აი ის იონა ძალიან ცუდად ჩაგვრჩა ის ერთი ქულა. თუ ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ გქონიათ სწორი პასუხი და არ დაგიჯერათ გუნდმა. დაჯერებაზე უფრო არა. აქ ხდება, მაგას ქვია კითხვის აცილება. ანუ პასუხის აცილება ქვია ამ პროცესს, როდესაც ვერსიებში გაქვს სწორი პასუხი, მაგრამ შენ სხვას აირჩევ. ეს დაჯერებაზე უფრო არა, ვიდრე არა, შენ კი არ აირჩევ. დავუშვათ ბესო ამბობს, რომ აი მე ეს არის და ყველა ეუბნებით, რომ არ არის ეს, ცდები. და აღმოჩნდა რომ ბესო მართალია. შეიძლებოდა ეგეთი რამეც მომხდარიყო, მაგრამ ზოგადად ბოლო სიტყვა მაინც ეკუთვნის კაპიტანს, ამ შემთხვევაში იოანეს და მას თუ გონია რომ ეს პასუხი არის სწორი, მაშინ ეს პასუხი უნდა ჩაითვალოს და ჩვენ უნდა გვენდოთ, რა თქმა უნდა. აი ახლა ამ ბოლოზე სადაც გავედით, იყო რამდენიმე კითხვა, რაც დაუშვათ გუნდში გვქონდა ნათქვამი, მაგრამ ავაცილეთ. ეს ახლა ჩვენ ერთმანეთს არ ვაბრალებთ, რომ რატო არ დაგვიჯერა, იმიტომ რომ ეს პროცესი არის თამაშის და როდესაც გონია რომ თითქოს ეს უფრო ლოგიკურია, ან ეს უფრო კარგი არის, შეიძლება ეს საერთოდ არ აღმოჩნდეს. მაგალითად, ჩვენ კინგსზე რო ვიყავით პირველად გასულები, უკვე თბილისში გვქონდა შეჯიბრება. და საერთოდ ისეთი კითხვა დაგვისვეს, რომ აზრზე არ ვიყავით, პირდაპირ გეტყვით, საერთოდ არ გვქონდა განაგონი და ლელა იყო მაშინ ჩვენი გუნდის წევრი და გოფოძე. და გვითხრა, რომ არ ვიციო, მეტიო პარდონ ხო არ იქნებაო? იმიტომ რომ ერთადერთი ფრანგული სიტყვა რაც ვიცოდით იყო პარდონ და დავწერეთ ეს პარდონ და მართლა სწორი აღმოჩნდა. უი, რა ლოგიკით არ მიხვედით, ისე თქვით უბრალოდ? ხო, ხანდახან ხდება ისეც. რა სასწაულია. ხო. იყო ბევრჯერ ყოფილა სხვათა შორის, მაგალითად ფიქრობ და ვერ მივედით ამ პასუხამდე და რაღაცა უმხონად დაწერო. მილიარდი სიტყვა არსებობს მსოფლიოში, როგორ ჩვენ უნდა ძალიან ჭკვიანები ვიყავით, რომ პარდონ დავწერეთ ფრანგულად. ესე, მაგრამ ისეც ყოფილა, რომ ვიცოდით პასუხი, მაგრამ სწორად ვერ დავწერეთ. იყო რომ პასუხი იყო ცოტნე დადიანი. ჩვენ ცოტნე დადიანი არ ვიცი, ყველა ბავშვმა იცის მეხუთე კლასიდან მოყოლებული, მაგრამ ჩვენ რატომღაც თორნიკე ერისთავი და ცოტნე დადიანი გავაერთიანეთ და თორნიკე დადიანი დავწერეთ. ახალი პერსონაჟი შევქმნით. არ გეკადრებოდათ ეხლა. მაშინ ახალის ვიყავით ამ სფეროში და დავწერეთ და მერე კი ვერტყით თავში რომ ეს რა ჯანდაბა დაგვიწერიაო, მაგრამ არა, მაგრამ არ იყო. ზოგჯერ იყო რომ საკამათო ყოფილა, მაგალითად ჩვენი პასუხიც ჯდებოდა და მაგალითად კითხვის ავტორმა რაც იგულისხმა, ისიც შეიძლება ჯდებოდა და მაგას უნდა გააპროტესტო და მე მივდიოდი და ბევრჯერ მიჩხუბია მაგაზე რომ უნდა ჩემთულ და მაინც ვათვლებინებ ხოლმე. ასევე ყოფილა, რომ მაგალითად კონკრეტული რაღაცა მქონდა ნანახი, ერთხელ იყო, რომ ფილმი იყო, რომელიც ნანახი მქონდა, ბნელი აჩრდილები და ბავშვობიდან მიყვარდა რა ეს ფილმი და ვამპირზე იყო და კაცო, კითხვა არის და ბოლო კითხვა, თან და ეს კითხვა გადამწყვეტ, იმიტომ თუ გამოვიცნობ, ჩვენ მეორე ადგილი გარანტირებული გვაქვს და თუ ვერ ვიცნობთ, მაშინ გვიწევს პენალტების თამაში და პენალტები გინდათ ვერ გინდათ, მაინც რაღაცა ემოციები ჭირდება, დამღლელია, გინდათ ენერგიას ხარჯავ და ეს ფილმი მახსოვდა და ზუსტად ამ ფილმიდან მოვიდა ეს კითხვა და ზეპირად ვიცოდი და მოვიდა დავწერე, პასუხი იყო მაკდონალდსი. და ძალიან ბედნიერად დავწერე და ვერავინ ვერ გამოიცნო. 25 გუნდი ვიჯექით და მარტო ჩვენ გამოვიცნეთ, ისე ამაყები ვიყავით და ბევრჯერ ყოფილა სხვა შორის ოქროს ქულა ქვია მაგ ყველაფერს აქ. ხო, ეს ოქროს ქულა მეტი ქულაა? არა, მეტი ქულა არ არის, ზოგან არის რომ ორ ქულას გიწერენ მაინცის ნაცვლად, მაგრამ ხო და ტაშ გიკრავენ, ანუ ჩვენ გვიკრავენ ხოლმე ვინც გამოიცნო იმ გუნდს. და ჩვენ ძალიან ხშირად ყოფილა რომ მარტო ჩვენ გამოგვიცნია ასეთი კითხვები და ყველა თითოეულს ქონია ეს ოქროს ქულა, მეც, ელენესაც, ნებისმიერს ქონია ეს. მაგრამ ისეც ყოფილა რომ მაგალითად ერთ კითხვაზე გვქონია რვა პასუხი, მაგრამ ამ რვა პასუხიდან ამორჩევა ხოა და რომელიც უფრო მეტად დაასაბუთებს, ეს არის მთავარი. კაპიტანი წყვეტსო, მაინცო რომელიაო მართალი და სწორიო, ეს არ არის ძნელი. კი, ან პასუხისმგებლობა არ არის და და ვინ იცის, იქნებ ვიღაცის სწორი ვერსია, ან მაგალითად ნინის სწორი ვერსიაზე თქვა არ არის სწორი და დაუშვათ ბარბარეს ვერსია თქვა. ამით პრაქტიკულად შენ ღუპავ გუნდს, ხო? კი, პეპლების საჭირი თუ ნასდიო ვერსიებსო ეს გამოთქმა და მე მასე დამზდება რომ ხოლმე რომ ექვსი ადამიანი ვართ, ექვსივემ სხვადასხვა რო თქვა, იქედან ყველაზე სწორს იმით ვარჩევ, რომ უნდა დაასაბუთოს. მე ვეუბნები, მე ამოვარჩევ იმას, რომელიც იქნება დასაბუთებული. ხანდახან ისეც ყოფილა, რომ ჩემი ვერსია დამითიმე, იმიტომ რომ მე კი ვიფიქრე, მაგრამ იქ არაა სწორი ჩემი აზრით არ იყო და დამიწერია მაგალითად ნებისმიერი დინის დავწერი ან ბესოსი ან ლიზისი და ჩემი აღმოჩნდა სწორი, მაგრამ ჩვენ ეს არის რომ გუნდი რო ვართ შეკრული, ერთმანეთს არ ვეჩხუბებით მერე და ხო, ანუ მერეც არ განიხილავთ, ხო, სწორად მოიქცე. თმები თრევა არ გვაქვს ჯგუფში და ერთმანეთს არ ვეტაკებით და ის არ გვაქვს. მხოლოდ ერთ უბრალოდ გვაქვს, რომ მერე კი წყინს რო ვერ ამოვარჩიეთ და ვერ გავაკეთეთ სწორად, მაგრამ მაინც ერთმანეთის კმაყოფილებით რომ სამაგეროდ ის ხო რომ ექვსი აზრი წარმოიქმნა, ანუ ტყუილად არ იჯდნენ მაინც და ეგეც მაინც კარგია რომ ცუდს შეიძლება ზოგჯერ ისეც ყოფილა რომ გვიფიქრია და რო არ ვთქვით, მაგრამ ის იყო პასუხი და ეგ არის ცუდი რომ შეიძლება ძალიან არ ჯდებოდეს პასუხი არაფერში, მაგრამ მაინც სწორი იყოს, იმიტომ რომ ამ რასადროდეს ეგ აქვს რომ უნდა იფიქრო, ცარიელი ფურცელი არ უნდა ჩააბარო. რაღაცა ზოგადად შეიძლება გაარტყა და ეგ არის რომ აქ ბედიც საჭიროა ჩემი აზრით. ხო, ბედიც საჭიროა, კი ბატონო. მე მაინტერესებს ეხლა ჩვენ დროს და ჩვენ ასაკში ეს გავრცელებული იყო, აი თქვენ რო ჩვენ ხელები იყავით, ასეთი ცნობილი იყო ეს რასადროდის თუ რა არის, იცი, ცნობილი იყო რასადროდის. ოღონდ სკოლები და ბავშვები არ თამაშობდნენ, ცნობილი იყო ტელევიზიით. ხო. ხო, ვიცოდით ეს ტიპები, ეხაც რო დაბერდა იქ ხალხი მოაზროვნეები ცნობილი ვარ, ეგ ჩემ დროს ახალგაზრდები იყვნენ. ხო, მოღონდ ისინი თამაშობდნენ და ასე სკოლები არ იყო ჩართული. ანუ არ იყო ასე პოპულარული უფრო ვიდრე ეხა თქვენ დროს არის. რა, ეს კითხვა დავსვამაც. კი ბატონო. კი, ახლა ეგ ვიცით, რომ იქ ექვსი კაცი თამაშობს მაგიდაზე და ეს მაშინდელი ხალხი ახაც ეგენი არიან დარჩენილი, მაგრამ აი სასკოლო პერიოდში კი, მაგრამ უნივერსიტეტში როცა გადადით უკვე იქაც არ იყო პოპულარული თქვენ პერიოდში. არ იყო ჩემ პერიოდში, მე ძალიან დიდი ხნისა ვარ ბავშვებო. ხო, 90-იანი წლების სტუდენტი ვარ. ხო და ეს რასად როდის კი არა, შუქიც არ იყო. იმიტომ რომ ახლა უნივერსიტეტები ინტერნეტი არ იყო და არაფერი არ იყო. ყველა ჩართულია ახლა ცალკე ბიზნესები, ცალკე ადამიანები, კომპანიები ყველა ჩართულია. აფინანსებენ, თანხას დებენ რაღაცა. კი, იმიტომ ზოგი არის, რომ ძალიან დაფინანსებულია და ამიტომ ჩემი აზრით ხელს უწყობენ ბავშვებს და თქვენ დროსაც რო ყოფილიყო, კარგი იქნებოდა და ნებისმიერ ადამიანს გამოცდილება ექნებოდა. და აი მინდა კიდე ერთ რამე დავამატო და ყველგან სადაც ვცდილობ ამაზე საუბარს, მინდა რომ ვთქვა, რომ ჩვენ გვყავდა გულშემატკივარი, რომელიც სულ დაგვყვებოდა ამ შეჯიბრებზე და არის დედაჩემი, ნანა წოწონავა, რომელიც ალბათ დამეთანხმებიან ჩვენი გუნდის წევრები, აი რაც არ უნდა ყოფილიყო, წაგვეგო მოგვეგო, ისე გვედგა გვერდში, როგორც აი არ ვიცი, ყოველთვის აი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მას გვერდში დგომაც, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ბავშვებს გვჭირდებოდა გამხნევება და აი აქედანაც მინდა რომ დედაჩემს მადლობა ვუთხრა, როცა ძალიან დიდი მადლობას ვუხდით ნანა დეიდას, იმიტომ რომ რა ვიცი, მის გარეშე ალბათ ვერ მოვედოდით აქამდე. კი ბატონო. აი ერთი რაღაც დამატება მინდა. ელისო დეიდა არ გიდგათ გვერდი? ელისო ახლა დაგვემატა. ხო, საკმაოდ ესეთი წარმატებული, ნიჭიერი და კარგი ქალია და შეიძლება მისი რესურსის გამოყენება, რომელსაც მრავალმხრივი რესურსი აქვს, არა მარტო ხონში ზოგადად. აი მე თქვენ გუნდს წაადგება აუცილებლად. იმის დამატება მინდა, რომ აი ჩვენ ხშირად შევხვედრივართ, რომ აი თამაშის მერე გავიხედავთ ასე ირგვლივ და ანუ ბავშვები ზოგჯერ ისე არიან, რომ არავინ არ ყავთ თან არც მასწავლებელი, არ მშობელი არავინ და ჩვენ აი მაგის პრობლემა არასდროს არ გვქონია, იმიტომ რომ აი ნანა დეიდა სულ ჩვენთან ერთად იყო და რაღაცა და ხო, რა მაგარია აი ერთი ქულა რო დაგვაკლდებოდა და რაღაცა თუნდაც ორი ქულა და რა მე და რო ვიყავით სულ მოწყენილები და რაღაცა ის ყოველთვის გვამხნევებდა და რაც არ უნდა ცუდი შედეგი დაგვეგდო, ანუ ძალიან ცუდ შედეგსაც არ ვდებდით ახლა, მაგრამ აი ყოველთვის მივყავდით ან მაკდონალდსში, ან KFC-ში, აი KFC სულ არის ჩვენი თანხებით აშენებული, იცოდეთ, იმიტომ რომ სულ იქ დავდიოდით და აი კი ბატონო. მართლა ძალიან სამაგალითო ადამიანი არის ჩემი აზრით. ძალიან კარგი. ერთი და დავასრულოთ, ხო, იმიტომ რომ შეჭამეთ მთელი დრო. ისტორიულ შეჯიბრზე როცა ვიყავით მაისში იყო წელს ნანა დეიდა გვახდა ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ ზოგადად ნანა დეიდა დაგვყვება ყველგან აბსოლუტურად და იქ რო უყურებდით სკოლები, აი ის იმერეთის მასშტაბით იყო და დასავლეთის სკოლებიც იყვნენ სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოსულები კიდე და რო უყურებთ ყველა იყო მთლიანი სკოლის დელეგაციით ჩამოსული და ჩვენ მარტო ნანა დეიდა გვახდა, მაგრამ ფინალზე მთლიანი სკოლა წავიყვანეთ თბილისში და იქ ეამაყებოდათ რომ იმათ და მერე გვეუბნებოდნენ რომ ჩვენ ვეღარ წამოვალთ აქ, იმიტომ ისეთი სანერვიულო ყოფილაო, თუმე იქედან ტელეფონის ეკრანიდან ცოტა მაინც არ არის, მე და აქ რო ესწრები და ესეთი რომ გვიყურებდნენ იქედან და სასწაულები უქნიათ ხოლმე გარბიან, რომ ყველანაირად დაგვინახვენ, რომ ჩვენ რეაქციის მიხედვით ხვდებიან გამოვიცანით თუ ვერ გამოვიცანით. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა ახალგაზრდებო სტუდიაში მოსვლისთვის, რომ დრო დაგვითმეთ, მოდით ჩვენთან, ძალიან კარგი ახალგაზრდები ხართ, ძალიან მიხარია და გულიც კი მწყდება, რომ ასე უცებ დასრულდა ეს გადაცემა, რომ ბევრი ვართ და ხართ ერთიც რომ ყავს რესპონდენტი და კარგი რესპონდენტი, იმასთანაც კი უცებ გარბის ეს საეთერო დრო და მით უმეტეს, როცა ამდენი და ამდენი კაი და ნიჭიერი და კარგი ახალგაზრდა ხართ. მე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ. კიდე ერთხელ უთხრა ჩვენ მაყურებლებს, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები გახდათ ახალგაზრდები იოანე მსხილაძე, ელენე სულაბერიძე, ბესო ვაშაკიძე, ბარბარე ბენდელიანი, ნინი ბენდელიანი და ლიზი შვანგირაძე. და ასევე მადლობა ნანა, ქალბატონ ნანას, თქვენთვის ნანა დეიდას. დიდი მადლობას გიხდით მოწვევისთვის, ბატონო დათო, თქვენც რომ ჩვენთან კარგი წამყვანი იყავით და ქალბატონ ელისოსაც მინდა დიდი მადლობა გადავუხადო, რომ დიდ შრომას დებს ჩვენში და რომ მოგვიწვია. მადლობა ყველას.